მოგესალმებით, ანუ გიორგი. თქვენ აქ ბრძანეთ, რომ 20 ივნისთან მიმართებაში და პირველ რიგში გამინდა რომ გითხრათ, სანამ დავიწყებ კითხვებს. თქვენ ალბათ იცით და თუ არ იცით, გეტყვით, რომ მარტო კითხვებზე არ პასუხი არ არის დასჯადი. ურთიერთგამომრიცხავი პასუხებიც დასჯადია, ეს ისე რომ იცოდეთ. რისი შთაბეჭდილებაც ნამდვილად დატოვა თქვენმა პასუხებმა. აქ გაცემულმა პასუხებმა, რომ აღარაფერი ვთქვათ, წარსულში საჯაროდ გაკეთებული თქვენი განცხადებებინა, რომელსაც ნამდვილად ეხლა თანმიმდევრობით შეგახსენებთ. თქვენ არაერთხელ გითქვამთ და თუ ასე არ არის, ეკნებ ეხაც დაადასტუროთ. რაც 20 ივნისს ხდებოდა. იყავით თუ არა უშუალოდ პასუხისმგებელი ამ ყველაფერზე. როგორც გნებავთ? დიახ. მე ბევრჯერ მithქვამს და კიდევ ერთხელ გავიმეორებ. ვეცდები ცოტა სწრაფად ვილაპარაკო, იმიტომ რომ რაღაც ბუქსაობთ რა. ყველა ბუქსაობთ და ვეცდები სწრაფად ვილაპარაკო მეთქი რომ აჩქარება. თქვენ აღარა ხართ ჩვენი პრემიერ-მინისტრი რა. ძალიან გთხოვთ ბუქსაობთ, არ ბუქსაობთ. არა მაქვს პრეტენზია. გავდამთავრდა. ერთი წუთით. სხდომა აქ მიმყავს მე და თქვენ ხართ ის, ვინც პასუხებს იძლევა კითხვებზე. ბუქსაობთ თუ არ ბუქსაობთ, ამას მე გადავწყვეტ. ჩვენ დაგვჭირდება საღამომდე დრო, ვისხდებით აქ საღამომდე. ჩვენ არსად არ გვეჩქარება და თქვენ მithumetesად უნდა გეჩქარებოდეთ. გააგრძელეთ. კიდევ ერთი ოღონდ. პასუხს ის რომ თქვენ სად გამოძიებაში მიცემული გაქვთ ჩვენება, რაც თქვენი ვალდებულებაა, ეს არანაირად არ ნიშნავს, რომ აქ ჩვენებების მოცემას თავი არიდოთ. კითხვა როცა დაესმება, პასუხი უნდა გასცეს. ის თავისი გამოძიება, ესე გამოძიებო კომისია არის პარლამენტის და ვალდებული ხართ ზუსტად ისე გასცეს პასუხი, როგორც პროკურატურაში გაეცით პასუხი და სადღაც ოდესღაც პასუხი მივეცი ორჯერ თუ სამჯერ. ეს აქ პასუხი არ არის. იმასაც გეტყვით, ბანდო გიორგი, ნახეთ რომ ერთ წუთით, ეხა ეს უბრალოდ გეტყვით, რომ ჩვენ საქმიანად და აკადემიურად უდგებით და ეს შოუს მოწყობა არ მინდა რომ თქვენ დაემსგავსოთ იმას, ნაცები ახსენეთ ეხლა და შოუს მოწყობები ხო კარგად გახსოვთ, თქვენი დეპუტატები იყვნენ, გვაშაძეები და სხვები. ნუ დაემსგავსებით, თლად ხავეიშვილის დონეზე ნუ დაეცემით. ეს ერთი. ახლა მეორე საკითხი რა, რომ იცოდეთ, სანამ გასცემთ პასუხს. მე პირადად საერთოდ არ მაინტერესებს, როგორც კომისიის წევრს, თქვენ რა პასუხები გაქვთ გაცემული გამოძიებაში. ასე რომ ჩემი კითხვები რაც იქნება, პასუხები გაეცით თუ შეიძლება. ეს მანდატი თქვენ კი თვით რომ ფორმალურად თურმე ქონია და თქვენ აღიარეთ ამისთვის მადლობა. ამიტომ აქედან გამომდინარე კეთილი ინებეთ და გაეცით კითხვებზე პასუხს და ის რომ გამოძიებაში ან ვინმე სადმე რა უთხარით, საერთოდ არ არის საინტერესო. გისმენთ აბა ბატონ გიორგი? გისმენთ? დიახ, გაცხადებული მაქვს კიდევ ერთხელ ვადასტურებ, რომ პოლიტიკური პასუხებლობა აღებული მაქვს ყველაფერზე, რაც არ ნიშნავს გეგმა ვინ შეიმუშავა? დავასრულო შეიძლება კაცო. ბატონო? დავასრულო შეიძლება. დამასადეთ კაცო. არის. ესე იგი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ. ბევრჯერ მithქვამს, რომ პოლიტიკური პასუხებლობა ყველაფერზე იმაზე, რაც ხდებოდა იმ ღამეს, ეს არის ჩემი პასუხებლობა და მე ამას ვატარებ. რაც შეეხება სამართლებრივ პასუხებას, ეს არის გამოძიების საკითხი, რომელმაც უნდა დაადგინოს და სამართლებრივი პასუხება არის სამართლებრივი პასუხებლობა. ჩვენ ახ რას ვაკეთებთ, ბანდო გიორგი? გეგმა ვინ შეადგინა? გეგმა შეადგინა შინაგან საქმეთა სამინისტროს შესაბამისმა თანამდებობის პირებმა, რომელზეც ხელი მოვაწერე მე და ჩემმა მოადგილეებმა. შესაბამისი სამსახურები და ხელმძღვანელები ვინ არიან ესენი? სახელები და გვარები თანამდებობის მით. არ მახსოვს. ჩემი მოადგილეები მახსოვს, ვინც მოაწერა ხელი. საბანაძე, კაკავა, ბორცვაძე. დანარჩენი არ მახსოვს. ანუ გეგმის შედგენაში თქვენ არ მონაწილეობდით? რა თქმა უნდა მონაწილეობდი, ხელი თუ მოვაწერე, რა თქმა უნდა მონაწილეობდი. არა, ურთიერთგამომრიცხავი არის თქვენი პასუხები და ამიტომ გეუბნებით. გეგმის შემუშავებაში იღებდით თუ არა კონკრეტულად თქვენ მონაწილეობას? კაფეოდ გითხარით. ხელი რას მოვაწერეთ და როგორ მოვაწერეთ, ეს სხვა საკითხია. იღებდით თუ არა მონაწილეობას გეგმის შედგენაში? გეგმას შეადგენს და ადგენს შესაბამისი სპეციალური დაგეგმარების უწყება, რომელიც არის შესაბამის სპეციალურ ქვედანაყოფში, რომელიც თანხმდება მოადგილეებთან და თანხმდება მინისტრთან. ყველა ეს პროცედურა იყო გატარებული ისე როგორც საჭიროა და ამიტომ იყო ამაზე მოადგილეების და ჩემი ხელმოწერა. კიდევ თუ
პრიმიტიულად და მარტივად გინდა ვიღებდი მონაწილეობას. კეთილი. თქვენ თქვით რომ ოთახიდან ოთახში გადავაადგილდებოდითო, როდესაც ეს სპონტანურად ხდებოდაო, პარლამენტის შენობას გულისხმობდით. ოთახიდან ოთახში რატომ გადაადგილდებოდით და რა ოთახებში გადაადგილდებოდით და მეორე საკითხი კიდე რომ ამასთანავე რო დაგისვათ, სპონტანურად როგორ ხდებოდა მოვლენების განვითარება, როცა გეგმა ქონდათ, ამ გეგმის შემუშავებაში მიგიღიათ მონაწილეობა და ახლა ახსენეთ ეგ რომ რატო ხდებოდა საჭირო და რა ამოცანას ემსახურებოდა ოთახიდან ოთახში გადასვლა. მაგალითად პარლამენტის შენობაში. ზოგიერთი პარლამენტარი იყო დასამშვიდებელი და მიწევდა გვერდზე გადასულიყავი იქ ერთი დამემშვიდებინა. აქ მეორეს დავლაპარაკებდით. პარლამენტარებს ამშვიდებდით თუ გეგმას ასრულებდით? მათ შორის. ეს ფუნქცია ქონდათ? კეთილი. კონკრეტულად ვის ამშვიდებდით, აბა? ხო, თუ პარლამენტის შენობაში არ. მე ძალიან ბევრი მოვიყვანეთ, წარმოიდგინეთ. ძალიან ბევრი მოვიყვანეთ, იმიტომ რომ უბრალოდ პოლიტიკურად არასწორად ჩანდა ეს ყველაფერი, მაშინ, როდესაც საქართველოს პარლამენტის შენობა გატენილი იყო ნაცებით, სხდომათა დარბაზი გადატენილი იყო ნაციონალური მოძრაობის პარტაქტივით და სხვა არავინ არ იყო და უბრალოდ იძულებული გავხდით რომ ნელ-ნელა ყველა მოგვეყვანა და მე მოვიდნენ კიდევაც. თქვენ რა დროს მოხვედით აქ სხდომათა დარბაზში, როდესაც მოვლენები იყო განვითარებული და თქვენი თქმით ნაცებით იყო გატენილი სხდომათა დარბაზში? ნაცებით გატენილი იყო დილამდე. არ მახსოვს რა დროს მოვედი. არ გახსოვთ რა დროს მოხვედით? გარეთ რა მოვლენები იყო თქვენ რო აქ მოხვედით? გარეთ საღამოს 7 საათიდან იყო აქცია გადაკეტილი რუსთაველი და დაძაბული მდგომარეობა შეტევა, რომელიც აგრესიული დაიწყო დაახლოებით 22 საათიდან. რა დროს მოვედი აქ არ მახსოვს. და თქვენ როდესაც პარლამენტის შენობის წინ განათავსეთ საპოლიციო ძალები. ამით იცოდით თუ არა რომ მათ შორის პოლიციელების საფრთხე იქნებოდა რისკის ქვეშ დაყენებული და ესკალაციას გამოიწვევდა. კითხვა ბატონო გიორგი. რას გწერენთ რა? ამ კითხვაზე პასუხი უკვე გავეცი. და მეც უნდა მიპასუხოთ. წესი არის ასეთი და ვალდებულება გაქვთ. შინაგან საქმეთა სამინისტრო პოლიციელები, მე მათ შორის, ყველანი ერთად ვასრულებდით ჩვენს დაკისრებულ ვალდებულებას აგვერიდებინა შტურმზე ნახეთ შეთანხმებული ვართ, დრო არ დავკარგოთ, კიდაბერ გეუბნებით. შტურმი ნამდვილად იყო. მეგობრებო, მე გეუბნებით, პოლიციელები როდესაც გამაწყვეტინებთ, ავდგები და წავალ. მაშინ როდესაც მზად იქნებით ემოციურად, მოისმინოთ პასუხები, რომლებიც არ ეთანხმება თქვენს მოსაზრებას, მაშინ დავბრუნდები რა. გისმენთ, ანუ ჩვენ გვაინტერესებს. თქვენ როდესაც საპოლიციო ძალები შენობის წინ დააყენეთ, განათავსეთ, შეუქმნით თუ არა და აცნობიერებდით თუ არა რომ ამით რისკს შეუქმნიდით მათ შორის ერთის მხრივ პოლიციელების უსაფრთხოებას და ამით გამოიწვევდით თუ არა ესკალაციას, როდესაც თქვენ ამ გადაწყვეტილებას იღებდით. რიტორიკული შეკითხვა, იმიტომ რომ ყველა პოლიციელი, რომელიც მაშინ იმყოფებოდა აქ, გეგმის შესაბამისად იმყოფებოდა აქ იმისთვის, რომ უზრუნველყო საქართველოს მოქალაქეების ჯანმრთელობა, უსაფრთხოება და პარლამენტის შენობის დაცვა. შესაბამისად, ყველა კანონით გათვალისწინებული რესურსის გამოყენება, მათ შორის პოლიციური კორდონის, იყო აუცილებელი. შესაბამისად, გამოვიყენეთ ზუსტად ისე, როგორც გეგმის მიხედვით მაშინ იყო ჩათვლილი, რომ იქნებოდა ყველაზე ეფექტური. თქვენ თქვით ბრძანებასთან დაკავშირებით 200-ოვნად გაიცით პასუხი და ეკნებ გითხრათ, თუ თქვენ არ ვიციო ვინ გასაუბრ ბრძანებაო, შემდეგ უპასუხეთ რომ და არაერთხელ გაქვთ საჯაროდ გაკეთებული რომ თვით დაცვის რეჟიმში იყვნენო გადასულებიო და აქედან გამომდინარე გამოიყენესო მაგალითად რეზინის ტყვიებიო. უნდა გცოდნოდათ თუ არა, მაშინ ყველაფერზე ხო პასუხისგებელი თქვენ იყავით, რას თქვენ არაერთხელ არაერთ ეთერში გაგიკეთებიათ და გაგიცხადებიათ. უნდა გცოდნოდათ თუ არა და რადგანაც პასუხისგებელი იყავით, იყო თუ არა ეს თქვენი პირდაპირი ვალდებულება და მოვალეობა. რა უნდა მცოდნოდა? ვინ გასცა ბრძანება და ან თუ ასეთი არ იყო და არ იყო ამის საჭიროება, მაშინ გაეცეთ პასუხი რეზინის ტყვიების გამოყენებას. ქალბატონ თავმჯდომარე, შეიძლება რომ მომეხმაროთ? აბა რაში დაგეხმაროთ? ვერ ვაგებინებ უბრალოდ რა. თვითდაცვას ქვია მოგერიების რეჟიმი.
თუ მე ვამბობ, რომ მოგერიების რეჟიმში ცალკეულ შემთხვევებში პოლიციელებმა გამოიყენეს რეზინის ტყვიები, ეს ნიშნავს იმას და აქამდეც თქვი და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ არც მე და არც ჩემს მოადგილეებს რეზინის ტყვიების გამოყენების ბრძანება არ გაუციათ. ამაზე უკვე ვისაუბრე ორჯერ, შემიძლია კიდევ ორჯერ ვისაუბრო. არ იყო ამის საჭიროება, თქვენ რასაც ბრძანებთ. კარგი, დაგეხმარებით და მაშინ ასეთ რაღაცას კითხავთ ბატონი ალუდას კითხვის გაგრძელებად. თქვენ ყველგან ბატონო გიორგი აბსოლუტურად ყველა ინტერვიუში ნათქვამი გაქვთ, რომ ყველაფრის გამოყენებაზე და ყველა გადაწყვეტილებას ოპერაციის მართვისას იღებდით თქვენ, მათ შორის ტყვიების გამოყენებაზე. ახლა ამბობთ, რომ ეს კონკრეტული ბრძანება თქვენ არ გაგიციათ და მაპატიეთ ესე უნდა ვთქვა, სხვა არაფერი მომხდარა ამ წუთში. გარდა იმისა, რომ თქვენ დააბრალეთ კონკრეტულ პოლიციელებს, რომ ბრძანების გარეშე ითავხედეს, ასე ვთქვათ და თვალები დათხარეს ვიღაცებს. ან ასე იყო, ან ასე არ იყო. თქვენ უნდა თქვათ, მაგრამ თქვენ პოლიციელებს დააბრალეთ და ამ დროს ინტერვიუებში ყველგან ამბობთ, რომ მე გავეცი ეს ბრძანებაო და მე ვარ ყველაფერზე პასუხისმგებელიო და ვეღარ გავიგე მე პირადად. თქვენც დამეხმარეთ რომ კი, რა თქმა უნდა. ბოდიში ნახეთ, უფრო დაგეხმარებით. თქვენ ხო დახმარება ითხოვეთ, შეხედეთ. ესე იგი, მე ქალბატონო თეატროვე დახმარება. სოციალისტ. ხო და რის გამოთაც ითხოვეთ? მოგეხმარებით. დავეხმაროთ ერთმანეთს, იქნებ გავიგოთ სად არის სიმართლე. ამას ვარ გვევთ. 11 ივლისს მაგალითად 2019 წლის 11 ივლისს თქვენ ქალბატონ ჟურნალისტ გრიგოლიასთან ბრძანებთ ეგეთ რამეს, რომ რა თქმა უნდა მე გავეცი ბრძანება, თქვენი სიტყვებია, ციტირებ. და იქ რაც ხდებოდა, რა თქმა უნდა, ინგა განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც ამ აქციამ მიიღო ძალადობრივი ხასიათი, მანამდე უბრალოდ მე იქ არ ვიყავი, მე ვიმოქმედე საქართველოს კონსტიტუციური კანონმდებლობის ფარგლებში, სწორედ ამ კონსტიტუციური კანონმდებლობის ფარგლებში გავეცი ის ბრძანება, რომ პოლიციას გამოეყენებინა სპეციალური საშუალებები, რომლებიც კანონმდებლობით არის აბსოლუტურად სრულად გაწერილი. პოლიციისა და შს ძირითადი ვალდებულება დაიცვას ინსტიტუციები და დაიცვას მართლწესრიგი და სამოქალაქო წესრიგი ამ ქვეყანაში. შემდეგ კიდევ გეკითხებათ ის, აი იქ მიდის, სადაც ახლა თქვენ დახმარებას ვთილობდით. გრიგოლიას კიდევ ერთ კითხვაზე, თქვენ გაეცით ბრძანება, ის გეკითხებათ, იმ საშინელი ტყვიების გამოყენებაზე? გახარიას, ანუ თქვენი ბატონი გიორგი გახარიას პასუხი. მე მესმის თქვენი სიტყვა საშინელი, თქვენთვის მისაღებია. ჩემთვის არ არის მისაღები, იმიტომ რომ ის ტყვია არის არალეტარული და ის მთელ მსოფლიოში, მათ შორის საქართველოში კანონით არის გათვალისწინებული სამართალდამცავი სისტემის გამოსაყენებლად. ანუ ესე იგი აქ როგორ გავიგოთ? ამიტომ გვინდა ეხა თქვენი დახმარება, რომ თქვენი ურთიერთგამომრიცხავი პასუხებიდან გამომდინარე, კაფიოთ გითხრათ და უთხრათ საზოგადოებას, რომ აი ამ კონკრეტული საშუალებების გამოყენებაზე თვითნებურად მიიღეს, რაც ჩვენი დაგვრჩა განცდა, რომ პოლიციელებს შეეცადეთ, რომ დაგებრალებინათ, თუ თქვენ გაიცით ბრძანება. მადლობა. ქალბატონო, ეს არის პასუხი? ეს არის კითხვა? კი, ეს არის კითხვა. მეტი რანაირად ჩვენ ბატონო გიორგი ხანდახან გონია რომ ჩვენ რაღაცა სხვა ენაზე ვსაუბრობთ. ბევრჯერ გითხეთ და გიპასუხეთ ამაზე და მე მგონი გიწვალიათ ბევრი წაიკითხოთ. შეხედეთ. ბატონო გიორგი, მოდით რა, ისე ნუიზავთ თითქოს ჩვენ დავთხარეთ ვიღაცას თვალები. გისვამთ კითხვებს, თქვენ დროს მოხდა, თქვენი ხელმძღვანელობის დროს და გაგვეცით პასუხი. კი ბატონო, კი ბატონო. შეხედეთ. ყველა ინტერვიუში, ოფიციალურ ჩვენებაშიც ნათქვამი მაქვს, რომ სრული პასუხისმგებლობა, პოლიტიკური პასუხისმგებლობა, რაც იმ ღამეს მოხდა, არის ჩემს. ეხლა რაც შეეხება მცდელობას, არც ერთ პოლიციელს, რომ მე ვითომ პოლიციელს რაღაცა დავაბრალე, არც ერთ პოლიციელს კანონი არ დაურღვევია. ყველა პოლიციელს პოლიციის შესახებ კანონის შესაბამისად ქონდა უფლება რეზინის ტყვიების გამოყენების თვით მოგერიების რეჟიმში. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ეხლა თქვენ რო ცდილობთ, რომ მე პოლიციელებს რაღაცა დავაბრალო. მე პოლიციელებს კი არ ვაბრალებდი რამეს. ყოველთვის ვიცავდი და სწორედ ამიტომ ვამბობდი ყოველთვის, რომ ამ ღონისძიებაზე პოლიტიკური პასუხისმგებლობა არის სრულად ჩემს. რაც შეეხება ბრძანებას, ბრძანებასთან დაკავშირებით, კიდევ ერთხელ გიმეორებთ, რომ რა თქმა უნდა,
აგრესიული და შტურმში გადაზრდილი აქციის დაშლის ბრძანება, რა თქმა უნდა, მე გავეცი. ამას ყოველთვის ვამბობდი და ყოველთვის ვიმეორებ. და კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ დიახ, მე გავეცი. პოლიციელებს, რომლებმაც გამოიყენეს ეს რეზინის ტყვიები, მათ პოლიციის კანონის შესაბამისად სრული უფლება ჰქონდათ ამ რეზინის ტყვიების გამოყენების. არავის არანაირი კანონი არ დაურღვევი. ორი სხვადასხვა განზომილება არსებობს. რეზინის ტყვიების გამოყენება მოგერიების რეჟიმში და რეზინის ტყვიების გამოყენება აქციის დაშლის კონტექსტში. ეს არის ეს. აი ამ ბრძანებაში, რომლითაც თუ ეს ბრძანება სპეცოპერაციის დაწყებამდეა გამოცემული და არა მის შემდგომ, რაზეც მე პირადად მაქვს გარკვეული ეჭვი. იმიტომ რომ აი მე არ ვიცი ჩანს თუ არა, ვაჩვენებ ვინც გვიყურებს, რომ აი ბრძანება არის, ეს არის გეგმა და უამრავი ფურცელი არის ცარიელი. მაგალითად, მონაწილე პირების სახმისები, ღონისძიებაში მონაწილე ხელმძღვანელი პირების სახმისები, ცარიელი ფურცლებია. აი, რატო არის ეს ცარიელი? მაპატიეთ ბატონო ალეკო, ანუ ეს ბრძანება მიჩენს მეჯს, რომ ex-post facto არის გაფორმებული ალბათ და მერე დაიწერა და თუ მანამდეა მით უარესი. თუ მანამდეა სანამ სპეცოპერაციას დაიწყებდით ეს ბრძანება გაფორმებული. მაშინ კითხვა არის ის, რასაც წეღან კითხულობდა ბატონი ალუდა, რომ სპეციალური საშუალებები, წყალსარტყორცნი მანქანა 2, ჯავშან მანქანა კობრა 2, Land Rover-ი ხმის გამაძლიერებლით 2, სახანძრო მანქანა 2. არსა და აქ არ არის გათვალისწინებული, რომ ტყვიები საერთოდ იქ უნდა ყოფილიყო. ამ გეგმას ხო იცნობთ ხო თქვენ ამ გეგმას, რომელსაც ხელს აწერთ. ხო და ამას გეკითხებათ ორი ადამიანი ერთმანეთის მიყოლებით, რომ ან თქვენ გაეცით ბრძანება ყველაფერზე, როგორც ამას ამბობთ მათ შორის ჟურნალისტებთან ინტერვიუში, მაგრამ დღეს თქვით, რომ ყველაფერზე გაეცით ბრძანება გარდა ტყვიებზეო. მერე თქვენ რომ გაიგეთ, რომ ტყვიებს მაინც იყენებდნენ გარეთ, აკრძალვის შესახებ ბრძანება გაუშვი რაციაშიო წეღან თქვით. მაშინ, როდესაც თქვენივე ბრძანების მიხედვით, იქ საერთოდ ტყვიები არ უნდა ყოფილიყო, ეს არ წერია ტყვიები. ანუ ეს გეგმა ხო რა არის საზოგადოებისთვის რო განმარტოთ, რომ ეს არის სახელმძღვანელო ადგილზე მყოფი ფორმიანი პირებისთვის, რისი უფლება აქვთ და რისი უფლება არ აქვთ. რაც აქ არ წერია, ის საშუალებები საერთოდ ადგილზეც არ უნდა იყოს. ფაქტია, რომ თქვენ იგებთ, რომ ტყვიები გამოყენებულია, მაშინ როცა აქ საერთოდ ტყვია უნდა იყოს ადგილზე მოტანილიო არ წერია. და აკრძალვის ბრძანებას შემდეგი შინაარსით აძლევთ, რომ შეწყვიტეთ რეზინის ტყვიების გამოყენება გარდა იმ შემთხვევაში, თუ თქვენ სიცოცხლეს საფრთხე ემუქრებაო. ესე იგი, მაინც გაგიციათ ბრძანება, რომ გარკვეულ შემთხვევებში ეს რეზინის ტყვიები გამოეყენებინათ. ქალბატონოთეა. ამას ბრძანება არ ჭირდება, როდესაც იყენებენ თვით მოგერიების რეჟიმში. ერთი და სპეციალური საშუალებები, რომლებიც არის სპეციალურ საშუალებებში იგულისხმება, მათ შორის რეზინის ტყვიებიც. ეს ყველაფერი არის საქმის მასალებში. თუ თქვენ რასაც ამბობთ ახლა, ეს ყველაფერი რეალობა და ტყუილი არ არის, გამოიწიეთ, ეს გამოძიება მიმდინარეა და იმის მაგივრად, რომ აქ ახლა მე და თქვენ რო ვსაუბრობთ, ვისაუბროთ იმაზე. საერთოდ გავრილოვი როგორ აღმოჩნდა საქართველოს პარლამენტის შენობაში? უპასუხეთ რა და გამოძიება სადღაც მიდის და იქ დროს მასალები გარ არის თქვენი საქმე რა. რასაც გეკითხებით, იმას უპასუხეთ ძალიან გთხოვთ. მე თქვენ საერთოდ არ გელაპარაკებით ესო. მაგრამ მომიღია თქვენ არ გელაპარაკებით. კითხვებს რო სვამთ, იმათ უპასუხეთ. ნუ მეჩრები დამამთავრებინეთ რა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ქალბატონ თავმჯდომარე. თუ ეს კომისია არ არის მზად მოისმინოს პასუხები, მე ავდგები და წავალ, როცა მოემზადებით, მაშინ დამიძახეთ და მოვალ, მე არანაირი პრობლემა არ მაქვს.
ბატონო გიორგი, ერთი წუთი, თქვენ მესმის რომ ღელავთ. ერთი წუთი. ქალბატონ თავმჯდომარე რა. მინდა რომ მე ჩემი უფლებები მაქვს და ძალიან კარგად ვიცი ჩემი უფლებები. და ჩემი უფლება მდგომარეობს იმაში. არ ნერვიულობ. მე უბრალოდ აი ამ რაღაც სათამაშოდ მომიყვანეთ კაცო აქ. სათამაშოა მაგა გომურის ამოთხრილი თვალი ერთი წუთით ეხლა ძალიან გთხოვთ რა დავსერიოზულდეთ. კონკრეტული კითხვებია. შეიძლება მე ეს ამ კითხვებზე თქვენ არ გინდათ პასუხის გაცემა. ბევრჯერ გაქვთ ინტერვიუში ნათქვამი, რომ ეს თქვენი ტვირთია, რომ ადამიანები რო დასახიჩნდნენ და ნუ გასაგებია, რომ უხერხული კითხვებია შეიძლება თქვენთვის, მაგრამ უნდა მოითმინოთ, აბა სხვანაირად როგორ იქნება. შესაბამისად, გამოძიებაზე ვიტყვი ორ სიტყვას, ერთი კითხვა მაქვს თქვენთან, რა კი ბევრჯერ ახსენეთ ეს გამოძიება და შემდეგ ბატონ თენგის დაუთმობ სიტყვას. თქვენ ახსენებთ გამოგეძიებინათ, ისე ამბობთ თითქოს ამ მაგიდის გარშემო რომელიმე ან გენპროკურორი ვიყავით, ან პრემიერ-მინისტრი. თქვენ ვიყავით პრემიერ-მინისტრი 2021 წლის თებერვლამდე, ამიტომ მე მაქვს კითხვა. ხომ არ ახდენდით ზეწოლას პროკურატურაზე, რომ ამ საქმის გამოძიება არასწორი მიმართულებით წასულიყო? არა. არც თქვენი რომელიმე თანამშრომელი მთავრობის ადმინისტრაციაში, ან თქვენი ყოფილი მოადგილეები, რომლებიც მონაწილეობდნენ შტურმის მოგერიებაში და შემდეგ თქვენი პრემიერ-მინისტრობისას საკმაოდ მაღალ თანამდებობებს იკავებდნენ. ისინი ხომ არ იყვნენ ჩართულნი გამოძიების ამა თუ იმ მიმართულებით წაყვანაში? არა. რატომ არ გამოიძიეთ უფრო სწრაფად მაშინ, სანამ პრემიერ-მინისტრი იყავით? წელიწად ნახევარსა და 6 წელს შორის არის ძალიან დიდი სხვაობა. წელიწად ნახევარი არის გადამწყვეტი ამ გამოძიებაზე, იმიტომ რომ ნებისმიერი გამოძიებისას დრო არის წამყვანი. ამიტომაც იმ წელიწად ნახევარში შეგეძლოთ, რომ დაგეჩქარებინათ ის გამოძიება. რატომ არ დააჩქარეთ? ამ გამოძიებაში ყველაფერი ჯერ ერთი მე როგორ უნდა გამომიძიებინა და დამეჩქარებინა ეს ერთი. მე გითხარით რომ არანაირი ზემოქმედების არც ინსტრუმენტი, არც სურვილი და არც მცდელობა არ მქონია. შესაბამისად, მე შემოგთავაზეთ ამ კომისიაზე დაუძახეთ გენერალურ პროკურორს და იმან მოყვეს თუ ვინმე აჩქარებდა, ანელებდა, ან რამე შვებოდა. ამას ალბათ გააკეთებენ, მაგრამ გამოძიებასთან დაკავშირებით სხვა დეტალსაც გითხავთ თქვენ ნებართვით. ესე იგი, თქვენ იყავით მას მერე წელიწად ნახევარი პრემიერ-მინისტრი, არ შეგაწუხათ იმან, რომ გამოძიებამ ვერ დაადგინა თუ არ დაადგინა ჭეშმარიტება, მაგრამ ეხლა ხართ ამით შეწუხებული, გასაგებია. ყველა შემთხვევაში აქ არის ეს გადაწყვეტილება სტრასბურგის სასამართლოსი, რომელიც ავალებს სახელმწიფოს ამ საქმის და განსაკუთრებით იმ დასახიჩრებულ პირებთან მიმართებაში ხელახლა ამის გამოძიებას. თქვენ ამ გამოძიებას მიესალმებით? სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილების საფუძველზე. სტრასბურგი თქვენ ახლა იტყუებით, სტრასბურგის სასამართლო არ ავალებს ნულიდან გამოძიებას, უბრალოდ ეს თქვენი ინტერპრეტაციის საკითხია. მე როგორც საქართველოს რიგითი მოქალაქე ვითანამშრომლებ იმ საკითხებთან დაკავშირებით, იმ კითხვებთან დაკავშირებით, რომლებიც ჩემთან ექნებათ. ადრეც მითანამშრომლია, სხვათა შორის კომისიაშიც ყოფილი ვარ, მეორედ ვარ, მე მგონი საგამოძიებო საპარლამენტო კომისიაში. მე ამასთან არანაირი პრობლემა არ მაქვს, იმიტომ რომ დასამალი არაფერი არ მაქვს. თქვენ კიდევ ერთხელ ვამბობ, თუ გინდათ რომ ამ კომისიას კონდეს შედეგი, ნახევარი სიმართლე კი არ უნდა იყოს. გამოიძიეთ ვინ და როგორ ჩამოიყანა გავრილოვი და ვინ უბრძანა შტურმის მიტანა შენობაზე. კარგი, ეხლა რა კი თქვენ ტყვილი უწოდეთ, უკვე არაფერს აღარ ერიდებით, რომ თითქოს სტრასბურგის სასამართლოს არ დაუვალებია სახელმწიფოსთვის გამოძიება. მაშ მიპასუხეთ, ბატონო გიორგი, რას ნიშნავს, რომ სასამართლომ თავის სარეზოლუციო ნაწილში გადაწყვეტილების თქვა ასეთი რამ. Unanimously, გესმით ალბათ რას ნიშნავს, სამწუხაროდ რუსულად არ ვიცი როგორია, როგორ არის
There has been a violation of the procedural aspect of Article 3 of the Convention. რას ნიშნავს ეს? ჩართეთ მიკროფონი და ამიხსენით რას ნიშნავს ეს? დარღვევებზე საუბრობს. რა დარღვევაზე საუბრობს? გამოძიების პროცესში საუბრობს დარღვევებზე. ბოლომდე წაიკითხეთ, იქ ბევრი რამე წერია. მთავარი დარღვევა არის დროში გაჭიანურებული. იქ ასევე წერია, რომ გამოძიებას აქვს. დროში გაჭიანურებული არ არის მთავარი დარღვევა, არის ერთ-ერთი დარღვევა. დარღვევა არის ის, რომ არ ჩატარებულა გამოძიება სრულფასოვანი. ხო შეიძლება რომ დავასრულო რა. თუ გვინდა რომ მე არ შემოვდივარ თქვენთან კონკურენციაში. თუ არა, ეხლა მაინც. მე მივესალმები 20 ივნისის შესახებ სრული სიმართლის დადგენას ყველაფრის მარტო იმის კი არა, რასაც თქვენ ახლა აქ ცდილობთ. ყველაფრის და მათ შორის აქ წერია, ყველაფრის, რა თქმა უნდა. მათ შორის პირველ პერიოდში, ბოდიში გაწყვეტინებთ, სტრასბურგი ამბობს, რომ პირველ პერიოდში, ანუ როდესაც თქვენ ჯერ კიდევ მინისტრი ხართ, შემდეგ პრემიერ-მინისტრად ინიშნებით, პირველ პერიოდშიო ისიც კი არ შედგენილაო დოკუმენტიო, სადაც ქრონოლოგიურად იქნებოდა აღწერილი, რის მერე რა მოხდაო. ამას ამბობს სტრასბურგი. ეს მაინც შეგედგინათ ქრონოლოგიურად, რის მერე რა მოხდა, თქვენზე უკეთ ვინ შეადგენდა. ქალბატონო თავმჯდომარე, ხო შეიძლება შეგიძლიათ იძახოთ, რომ რასაც მე ვამბობ, ტყუილია, მაგრამ ეს აქცია და წაიკითხეთ. ხო შემაწყვეტინეთ. ბოდიში მომიხადეთ. ხო შემაწყვეტინეთ, ბოდიში შეგაწყვეტინებოდა, დავასრულებ. გააგრძელეთ. კი ბატონო. შეხედეთ. ქალბატონო თავმჯდომარე. მე ყველაფერი მესმის. ხო? წარსულის მესმის, ყველაფერი მესმის. ძალიან გთხოვთ. თქვენ ჩემი მოადგილე იყავით მაშინ. პირველი. თან, ვიცე-პრემიერი. ნუმერაცია არ იყო, მაგრამ ვიცე-პრემიერი ვიყავდი, ახლა. ხანდახან ვფიქრობ. მე მარტივ რამეს გეტყვით, ახლა ქალბატონ თავმჯდომარე. ვაფასებ რა. დიახ. თქვენ ახლა ამ კომისიის როგორც თავმჯდომარე. დიახ. არ ხართ პარტიის წარმომადგენელი. თქვენ ხართ ნეიტრალური არბიტრი საქართველოს მოქალაქეების წინაშე. ის სკრუპულოზურობა, რომლითაც თქვენ უდგებით ზოგიერთი საკითხის გაჟღერებას, მოკვლევას, აქცენტების გაკეთებას, რაც ხშირად მისასალმებელია, მაგრამ მეორეს მხრივ, იგივე სკრუპულოზურობას არიჩენთ სხვა საკითხებთან დაკავშირებით იმართებაში, რა თქმა უნდა, ამ ნეიტრალურობას უბრალოდ აზიანებს. და მინდა გითხრათ, მე გითხარით უკვე, რომ მე დღეს არც თქვენი არ გიფიქრიათ, რომ ინტერესთა კონფლიქტი გააქვთ? რის ინტერესთა კონფლიქტი მაქვს? მაშინ ჩემი მოადგილე იყავით. აი ახლა რასაც მეკითხებით, ანუ რისი თქმა გინდათ, აბა ჩაუღმავდეთ ამ საკითხს. არა, რას უნდა ჩაუღმავდეთ? ანუ მე თქვენი ვიცე-პრემიერი ვიყავი და რა შემთხვევაში შეიძლება მქონდეს 20 ივნისთან თქვენთან რომ გასაუბრებას ვატარებ ინტერესთა კონფლიქტი, აბა ამიხსენით. ჩვენ ფართო კონტექსტზე საუბრობთ. რა ინტერესთა კონფლიქტი შეიძლება მქონდეს მე ყოფილ იუსტიციის მინისტრ 20 ივნისის თემასთან დაკავშირებით. ყოფილ იუსტიციის მინისტრ მთავრობაში, რომლის თავმჯდომარედ ვიყავი მე. ვიყავი თუ არა პარლამენტის შენობაში თქვენთან ერთად იმ ღამეს. როცა თქვენ შტურმს იგებთ. არა, თქვენ საქართველოში არ იყავით მაშინ. საქართველოში არ ვიყავი, რა კარგად ხსომებია. შესაბამისად, რა ტიპის ინტერესთა კონფლიქტია საუბარი? თქვენ ახლა საუბრობდით შემდგომ პერიოდზე. გამოძიების პირველ წელიწად ნახევარზე შემდგომ პერიოდზე. დიახ, და ჩემი დავასრულეთ შეიძლება. ჩემი უფლებამოსილება, როგორც პარლამენტის თავმჯდომარის, კი არა და მთავრობის თავმჯდომარის. იმ გამოძიებაზე დიახ. არანაირი არ იყო, ზუსტად ისეთი, როგორიც თქვენი. მიუხედავად იმისა, რომ თქვენ მაშინ იუსტიციის მინისტრი იყავით და ალბათ უფრო ბევრად მეტი კვეთა გექნებოდათ გენერალურ პროკურატურას. ეს არის მართლაც ტყუილი, რომ დაგიბრუნოთ თქვენი სიტყვა, იმიტომ რომ ეს ის დროა, ჯერ კიდევ 2013 წლის მაისიდან, როცა კანონში ჩაიწერა, რომ იუსტიციის მინისტრს არანაირი შეხება არც აქვს და არც უნდა გქონდეს. ეკრძალება პროკურატურა გავიდა გახდა დამოუკიდებელი. სამაგიეროდ პროკურატურა დარჩა აღმასრულებელი ხელისუფლების ნაწილად, რომლის ხელმძღვანელიც თქვენ იყავით. შესაბამისად იუსტიციის მინისტრს ვერავითარი ბერკეტი ვერ ექნებოდა პროკურატურაზე, მაგრამ
თქვენ ნამდვილად გქონდათ ყველანაირი ბერკეტი, რომ ან დაგეჩქარებინათ გამოძიება, ან ხელი შეგეშალათ მისთვის. ეხლა ჩვენ რო წარმოვიდგინოთ ერთი წუთით, რომ თქვენი შემდგომი შინაგან საქმეთა მინისტრი ვახტანგ გომელაური რომდენიც ამდენ შტურმს, ამდენ უბედურებას სახელმწიფოს წინააღმდეგ მიმართულ არაერთ აქციას იგერიებს ისე რომ ცოდნაზე დაფუძნებული უნარჩვევებით და კომპეტენტურობით იგერიებს ისე რომ არც რეზინის ტყვიების გამოყენების საჭიროება დამდგარა დღის წესრიგში და არც თვალები დაუთხრია ვინმესთვის. შესაბამისად, მე კიდევ ერთხელ გეკითხებით, იღებთ თუ არა პოლიტიკურ და სამართლებრივ პასუხისმგებლობასაც და მიესალმებით თუ არა სტრასბურგის გადაწყვეტილების სარეზოლუციო ნაწილზე დაფუძნებულ ახალ გამოძიებას. მიესალმებით თუ არ მიესალმებით? 6 წელი რო აგიჩემებიათ, მიესალმებით თუ არ მიესალმებით? რა პრობლემაა? 6 წელი არის ფაქტი, ციფრებია, თარიღია, ხო? იმ 6 წლის მანძილზე წელიწად ნახევარ თქვენ იყავით პრემიერ-მინისტრი. და ეხლა მაინც მიესალმებით, რომ წარსდგეთ პროკურატურის წინაშე და ყველაფერი თქვათ? კი თუ არა, მაინტერესებს. ეს გამოძიება, მიმდინარე გამოძიება დასრულებული არ არის, არავის არ დაუძახები ვარ. როდა მიძახებენ, რომ მივალ და არ მივალ, ეს იქნება პასუხი, ეს ერთი. მე ყველაფერს მივესალმები, რაც ხელს შეუწყობს სწრაფად ამ გამოძიების დასრულებას და სრული სიმართლის დადგენას. ნახევარი სიმართლის კი არა, სრული სიმართლის დადგენას. სრული სიმართლის დასადგენად, რა თქმა უნდა, მივესალმები და ვითანამშრომლებ ნებისმიერ გამოძიებას. გასაგებია, ბატონო თენგის. მისალმებით. ეს მთელი შტურმი თითქმის პირდაპირ ეთერში იყო ტელევიზიით და ყველა უყურებდა საქართველოში და ახსოვს ბოლო-ბოლო ჩანაწერებიც იარსებებს ალბათ ტელევიზიებმა შეინახეს ეს ყველაფერი. ძირითადად ამ რეზინის არალეტალური ტყვიების გამოყენება მოხდა ორ ეტაპად. პირველი, როდესაც უშუალოდ შეხებაში იყო სპეცრაზმელებთან ის შტურმის მონაწილეები, ხოლო შემდეგ ეს ამ ტყვიების სროლა გაგრძელდა, როდესაც ისინი რუსთაველზე იმყოფებდნენ უკვე და თუ არ ვცდები, გომურს ზუსტად სადღაც უკვე რუსთაველის პროსპექტზე დაუზიანდა თვალი. თქვენ ამბობთ, თქვენ რა თქმა უნდა ამ რეზინის ტყვიების გამოყენების თაობაზე თუ ბრძანება არ გაგიციათ, პირველ ეტაპზევე აქვე რომ გამოიყენეს და დაზიანდა მოქალაქეები, მაშინვე გეცოდინებოდათ. რა საჭირო იყო დისტანციაზე მყოფი მოქალაქეების წინააღმდეგ? თქვენ თქვით რომ მე გავეცი შემდეგი ბრძანება, რომ როდესაც შენ სიცოცხლეს უშუალოდ დაემუქრება საფრთხე ან მოქალაქის სიცოცხლე, მხოლოდ მაშინ შეიძლება ეს გამოიყენოთო? კი ბატონო. რა საფრთხეს უქმნიდა გომური, ვინმე სიცოცხლეს ან ჯანმრთელობას და ის დანარჩენი პირები, რომლებიც იმ მომენტისათვის, როცა ამ ტყვიების სროლის მეორე ეტაპი დაიწყო და ეს ტელეჩანაწერებში არსებობს, იმყოფებოდნენ სპეცრაზმელებისაგან დისტანციურად. ანუ ისინი უშუალო შეხებაში იქვე მდგომები არ იყვნენ, შესაბამისად ვერც მათ სიცოცხლესა და ჯანმრთელობას შეუქმნიდნენ ესე იგი საფრთხეს. თან მით უმეტეს, როდესაც თქვენ უკვე როგორც ამბობთ, რაციაში გაცეულნი გაქვთ ბრძანება, რომ თუ ასეთი საფრთხე არ არსებობს, ეს არ იქნას გამოყენებული. აი ეს საკითხები ერთმანეთთან როგორ დავაკავშიროთ, ან როგორ დავიჯეროთ, იქნებ გითხრათ და დავიჯეროთ. მეორეც საპარლამენტო კომისია ეს უკვე პროცედურულად რომ მე იცოდეთ. იმიტომ არის დაცული და მე მინდა გითხრათ, რომ არც ერთი ეს კანონი ამ ხელისუფლებას არ მიუღია. ყველა ეს კანონი ამ ხელისუფლებაში მოსვლამდე იყო სისხლის სამართლის კოდექსში. როდესაც მითითებულია წინასწარი შეცნობით ყალბიჩვენების ვიცემაზე ახსნა განმარტების, როცა ლაპარაკია სისხლის სამართლის პასუხისმგებლობაზე ამ კომისიის წინაშე, თავის არიდებაზე, კითხვებზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თქვენ უნდა იცოდეთ, რომ მე ავდგები და წავალ, აქ ასე არ გამოვა. ეს ჩვენ არ მიგვიღია და ამ კომისიის სარგებლობისთვის სპეციალურად რაღაც პლატფორმა არ შეგვიქმნია, რომ მე ამითი ოპერირება მოგვეხდინა. ეს წლებია ასე. თქვენს ხელისუფლებაში მოსვლამდეც ასე იყო. ეს ისე რომ იცოდეთ. ადგებით და წახვალთ, თქვენ ხელი გაქვთ მოწერილი და იცით რა შედეგები მოყვება მაგას.
მადლობთ. ჩართეთ მიკროფონი და არავინ არ გიგზავნოს. ესე იგი, არ ვიცი საიდან გაქვთ ესეთი ინფორმაცია იმ ტრაგიკული შემთხვევის, რომელიც დაასახელეთ, სად მოხდა და როგორ მოხდა, არ ვიცი. მაგრამ, გაქვთ და გაქვთ. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ იყო ცალკეული გადაცდომები, რომელზეც მიმდინარეობდა გამოძიებები და ზოგიერთ შემთხვევაში დადგა შედეგი. მე ასევე აღარ მივცემ ჩემ თავისუფლებას კომისიას კითხვა დაუსვა. მაგრამ რომ გავახსენო, მივცემ ამის უფლებას ჩემ თავს. თქვენ მეგობრები, ხა ზუსტად არ ვიცი. მიეცით ამინისტიას ხმა ამ 20 ივნისის, რომლის წინააღმდეგიც მე ვიყავი კატეგორიული და ეხლა როდესაც თქვენ მე მისვამთ კითხვას, რომ დაეთანხმებით ახალ გამოძიებას ან გამოძიების დასრულებას თქვენ ადამიანებმა, რომელმაც ამინისტია გამოუცხადეს, მე არ ვიცი მაშინ თქვენ ვის იცავდით, მაგრამ თქვენ ამინისტია გამოაცხადეთ ამ დანაშაულთან და ამ ღამის მოვლენებთან მიმართებაში. შესაბამისად, არარელევანტურია ჩემს მიმართ კითხვა იმასთან დაკავშირებით, რა მივესალმები მე გამოძიებას და სიმართლის დადგენას თუ არა. რაც შეეხება ვაკონკრეტებ ბოლოს დასმულ კითხვას კიდევ ერთხელ. თქვენ სწორად ბრძანებთ, რომ ორტალღად იყო და იქ იყო კიდევ ერთხელ ვამბობ, ცალკეული გადაცდომები, რომელზეც მიმდინარეობდა გამოძიება, რაღაც შემთხვევებში შედეგი დადგა, შემდგომ ეს როგორ დასრულდა, მე სამწუხაროდ ინფორმაცია აღარ მაქვს. ესე იგი, რატო გეკითხებით ამას ბატონო გიორგი? ესე იგი, თქვენ უკაცრავად ხალბატონო თავმჯდომარე თქვენთან ხმამძგარეს ჩავთე, მაგრამ ვინაიდან ჩემი კითხვა იყო. თქვენ ამბობთ, მე ბრძანება ამ ტყვეების გამოყენებაზე არ გამიცია და ამის თაობაზე მე არ ვიცოდი. შემდგომ ამბობთ, რომ ორ ეტაპად იყო და ამას ადასტურებდა, რომც არ დაადასტუროთ, უწყვეტი კადრები არსებობს ტელევიზიაში და მართლა ასე იყო და იქ ადამიანები უკვე არაუშუალოდ შტურმისა და თავდასხმის დროს, არამედ დისტანციაზე დაზარალდნენ, როდესაც ვერავის სიცოცხლესა და ჯანმრთელობას საფრთხეს ვერ შეუქმნიდა. და ამბობთ იმასაც, ესე იგი, რომ თქვენი ბრძანება არ შეასრულეს. ანუ მათ სიცოცხლეს და ჯანმრთელობას საფრთხე არ ექნებოდა და არ შეასრულეს. ანუ თქვენ იყავით მინისტრი, რომელმაც არ იცოდა და უთქვენოდ გამოიყენეს ეს ტყვეები და თქვენ ამაზე ბრძანება არ გაგიციათ და თქვენ იყავით მინისტრი, რომელმაც გაეცით ბრძანება და მე არ შეასრულეს და მოქალაქეები დაზიანდნენ. ეხლა ეს რამდენად თქვენი ბრალია, ეს ამაზე ლაპარაკი არ არის. მე მინდა სურათი დავინახოთ. აი თქვენ ეს თქვით ეხლა. და ეს ფაქტია, რომ ეს თქვით. მადლობთ. რას ნიშნავს აზრი არ აქვს კითხვა და გასაგები? ეხლა აზრი გამოვთქვი. ეხლა ბატონო გურამ. დიახ. ბატონო სოზარი შემდეგ. ბატონო გიორგი, თქვენ შინაგან საქმეთა მინისტრად თუ არ ვწდები დაინიშნეთ 2017 წლის ბოლოს ნოემბერში. ქონდა თუ არა რაიმე სპეციალური გამოცდილება აი ძალოვან სტრუქტურებთან ურთიერთობის, პროცესების მართვის და ასე შემდგომ, როდესაც შინაგან საქმეთა მინისტრად დაინიშნეთ. არ მქონია ეს ხო პოლიტიკური თანამდებობა, შესაბამისად დავინიშნე პოლიტიკურ თანამდებობას. მადლობა. როდესაც დაიწყო პროცესები 20 ივნისთან დაკავშირებით და თქვენ ხა კითხვებს აღარ გავიმეორებ, პასუხები უკვე გასაგებია, იყავით უკვე პარლამენტში, პროცესებს მართავდით და აქ ურთიერთშეუსაბამობა იმაში გამოიხატება, რომ ერთის მხრივ არსებობს გეგმა, რომელიც ქალბატონმა საზოგადოებასაც აჩვენა, სადაც საერთოდ არ არის ეს ტყვეები გამოყენებული. მეორეს მხრივ არსებობს, რაც ბატონ ალუდამ ინტერვიუები მოიყვანა და ეს ბევრი შეიძლება ვთქვათ ასეთი ინტერვიუები, სადაც თქვენ პირდაპირ ამბობთ, არა მხოლოდ იმაზე, რომ პასუხისმგებლობას იღებთ პოლიტიკურს, ეს სხვა თემაა, არამედ იმასთან დაკავშირებით, რომ ვთქვათ ეს ტყვეები იქნას გამოყენებული ამ საკითხთან დაკავშირებითაც, ყოველ შემთხვევაში ინტერვიუში ადასტურებთ ამას.
დღეს თქვენ საგამოძიებო კომისიაში უკვე უარყოფთ ამას და ამბობთ, რომ არა თქვენ ტყვიებთან დაკავშირებით არ მიგიღიათ ეს ბრძანება. ამავდროულად ამბობთ იმას, რომ პარლამენტში შეიტყვეთ, რომ ტყვიები იყო გამოყენებული, ხა მალევე როგორ შეიძლება შემეთყო, ეს ცოტა საკითხავია. შინაგან საქმეთა მინისტრი ბრძანდებოდით და პროცესებს მართავდით და ტყვიები გამოყენებული იქნა, არც გეგმაში იყო, არც თქვენ ბრძანება გაგიციათ, წესით მალევე უნდა შეგეტყვოთ. მაგრამ მიუხედავად ამისა, როცა შეიტყვეთ, მე თქვით, რომ აღარ გამოიყენებინათ ეს ტყვიები. ამის მიუხედავად ასევე ადასტურებთ, რომ მაინც გამოიყენეს პოლიციელებმა ეს ტყვიები. ეხლა კითხვა რაში მდგომარეობს? ანუ თქვენ გარდა იმისა, რომ აქ პროცესებს მართავდით, ხო არ გქონდათ თქვენს კოლეგებთან, თქვენ ქალბატონ თეას უთხარით, რომელსაც საერთოდ არანაირი შემხებლობა არ უნდა ქონოდა ეხლა ძალოვანი სტრუქტურის პროცესებთან. აი, კოლეგა ან სამსახურებთან ხო არ გქონდათ შემთხვევით რაიმე კონსულტაციები, ან რაიმე ტიპის კითხვები და ასე შემდეგ, იმიტომ რომ როგორც თქვენ ბრძანეთ, დაახლოებით წელიწადნახევრის წინ დაინიშნეთ და არანაირი გამოცდილება არ ქონიათ ძალოვანი უწყებების ხელმძღვანელობასთან დაკავშირებით. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს კითხვა იმიტომ მდგომარეობს იმაში, რომ თქვენ პრაქტიკულად ეხლა ამბობთ, რომ ანუ პოლიციელები იმის და მიხედვით გამოიყენებენ სპეციალურ საშუალებებს, როგორც თვითონ დაჭირდებათ. აი ეს ახსენით ეხლა თქვენ და ეს ნამდვილად არ არის, მე არა მაქვს გამოცდილება მუშაობის ძალოვან სტრუქტურებში, მაგრამ ჯერ ერთი ეს არც გეგმაში არ წერია და არც თქვენი ბრძანება არ იყო ამასთან დაკავშირებით. ამიტომ კითხვა რო ჩამოაყალიბოთ. ხო არ გქონდათ ვინმე თქვენ ძალოვან თქვათ კოლეგებთან საუბარი და თუ არ გქონდათ, მაშინ როგორ ავხსნათ ეს საზოგადოება გვისმენს ბატონო გიორგი, შეიძლება ზოგიერთმა ჩვენთანგანმა ვიცოდეთ პასუხი, მაგრამ საზოგადოებას მართლა აინტერესებს, ვფიქრობ, რომ როგორ შეიძლება მოხდეს, რომ ქაოტურად მართავდეს ახლა სპეცრაზმი, თქვათ აი ძალადობრივი აქციის დაშლას, რომ ვისაც როდის მოუნდება ისე გამოიყენებს ზოგი ტყვიას, ზოგი ჭაავს, ზოგი სხვა საშუალებას, იმიტომ რომ თქვენ ახსენეთ ახლა ესე, რომ შინაგან საქმეთა მინისტრის ბრძანება არ იყო, მოადგილეების ბრძანება არ იყო და ამბობთ, რომ რო გამოიყენეს, იმიტომ გამოიყენებს, რომ წერიაო, რომ რა საშუალებაც ექნება თვით დაცვის მოგერიების მიზნითო, იმას გამოიყენებენო და აი ამ კითხვაზე გვინდა პასუხი. ესე ფიქრობთ ახლა? ქავტანთია. ქავტან თავმჯდომარე, ძალიან გთხოვთ, რომ ცოტა მომეხმაროთ რა. გულწრფელად ვამბობ, იმიტომ რომ კითხვა არის ერთი და ინტერპრეტაცია არის საერთოდ მეორე. და მე იძულებული ვარ, რომ იმასაც უპასუხო. მე თქვენს დახმარებას ვცდილობდით თქვენი ვიცე-პრემიერი რო ვიყავი, მაგრამ ახლა ვერ დაგეხმარებით. კი ბატონო, კაი მეცოდი, მადლობა, მეცოდინებ, კი ბატონო. ესე იგი, ყველაფერი რაც ახლა იყო ჩამოთვლილი ვიღაცამ ისროლა თურმე დაუკითხავად შეუძლია. ნუ ეს არის ყველაფერი ინტერპრეტაცია, დეზინფორმაცია, ტყუილი. იმიტომ რომ მე ყოველთვის ვამბობდი და კიდევ ერთხელ ვიმეორებ. ბატონო გიორგი, მე ვთქვი ტყუილი, თქვენი სიტყვები გავიმეორებ. არა, მე გიმეორებ ჩემს სიტყვებს. გიმეორებთ ჩემს სიტყვებს. არც ერთი ურთიერთ გამომრიცხავი სიტყვა არ ყოფილა. პოლიციის კანონის შესაბამისად, ძალიან გთხოვთ. წინასწარ წაიკითხეთ პოლიციის კანონი, სადაც წერია, რომ ყველა პოლიციელს თვითმოგიერების რეჟიმში აქვს უფლება და შესაძლებლობა გამოიყენოს თავისი სიცოცხლის ჯანმრთელობის დასაცავად და მოქალაქეების სიცოცხლის და ჯანმრთელობის არა, მაგ დროს ცეცხლსასროლი იარაღით შეუძლია გამოიყენოს მაგ ლოგიკით და თქვენი ლოგიკით ეხლა რაც ხდებოდა, გამოდის რომ თქვენო შინაგან საქმეთა მინისტრი ყოფილიყავით, ნახევარ საქართველოს ამოწყვიტავდით, ეგრა ლოგიკაა. ერთი ეგ ახსენით, აბა. ესე იგი, ყველას აქვს უფლება მოგერიების რეჟიმში გამოიყენოს და ეს რეჟიმი იყო ჩართული. მაშინ, როდესაც აი როგორც ბატონმა ბრძანა, რომ სხვაგან ის იყო ცალკეული შემთხვევები გადაცდომების, რომლებიც იყო გამოძიებული. თუ არ იყო გამოძიებული, ესე იგი იმას უნდა სხვა ყველაფერი, ინტერპრეტაციები, ეს არის ლირიკა და მცდელობა ამ კომისიის გამოძიებას მიცეთ პოლიტიკური ხასიათი. მე ამას ახლა რატო ვამბობ? მე ხო უბრალოდ გთხოვეთ ქალბატონ თავმჯდომარე, რომ იქნებ
უბრალოდ მართვის კონტექსში მომეხმაროთ მეთქი. თქვენ მითხარით? არაო, მაშინ გეხმარებოდი. ნუ კი, მაშინ მე ვარ იძულებული ყველაფერს თავის სახელი დავაკეთო. ძალიან თქვენ რასაც გინდათ ის და კითხვამდე იყო ნახევარი საათი მოთხრობა. არა, მოთხრობა იყო ნახევარი საათი. ერთი წუთით, გვინდა მოთხრობას წავიკითხავთ, გვინდა კითხვებს დავსვათ. აქ პასუხებს თქვენ ცემთ და არა ჩვენ. ბატონმა თენგიზმა გასაგებად იკითხა. მე მგონი იმას იქ სხვა კითხვა იყო. ერთი წუთით ეს ერთმანეთს ეპასუხება მაცალეთ ბატონო გურამ აპატიე. ჩემთვის კომისიის თავმჯდომარე. ბატონმა თენგიზმა დაიწყო საუბარი ერთ თემაზე, რომლის ერთგვარი გაგრძელება ის, რასაც კითხულობს ბატონი გურამი. თქვენ ამ სიტყვას ხშირად იყენებთ თვითმოგერიება. თვითმოგერიება ნიშნავს, რომ კონკრეტულ ფორმიან ადამიანს აქვს მისი ჯანმრთელობისა და სიცოცხლისათვის გარდაუვალი ზიანის საფრთხე და ის იცავს თავს, თუმცა მის მიერ საკუთარი თავის დაცვა რომ იყოს კანონიერი, ამისათვის საჭიროა რომ ამ ბრძანებაში წერებულიყო რომ მას თან უფლება ჰქონოდა რეზინის ტყვიები, რაც არ წერია. ასევე ის საფრთხე უნდა ყოფილიყო გარდაუვალი. კითხვა სხვა იყო. ერთი წუთით. კოლეგებს ესაუბრებოდი თუ არაო, კითხვა იყო. სხვა კითხვა იყო. ეს კომპეტენტურობის შესახებ კითხვა იყო. და როდესაც დისტანციურად კადრები არსებობს, ადამიანი ისვრის, რას უმიზნებდა თქვენ? ამინისტია რატომ გამოაცხადეთ? ამნისტია ქვია. ამნისტიაზე არ ვსაუბრობ. ამინისტია რაც ქვია? ამნისტია რატო გამოაცხადეთ? ამნისტია არ გამოგვიცხადებიაო, ბატონი თენგიზი ამბობს, იმ დროს არ იყო პარლამენტში. ვის გამოაცხადეთ? ხმა რატომ იეცით ამნისტიას? ნუ გაურბიხართ შეკითხვას, ბატონო გიორგი. თვით მოგერიებაში რას გულისხმობთ? ფორმიანი ადამიანი, რომელიც დისტანციურად ვიღაცას ესვრის რეზინის ტყვიას, ეს არის საკუთარი სიცოცხლის დაცვა. საფრთხე სად იყო, ეს არის კითხვა და შემდეგ ესო იმის ბრალი ხომ არ იყო შემთხვევითო, ამის თქმა უნდა და ალბათ ბატონ გურამს და ეს კითხვა მეც მაქვს რომ ეს გითხარით მომეხმარეთ მეთქი, ზოგჯერ ვერ ვიგებ რას მეკითხებიან და მომეხმარეთ მეთქი. ბატონო გიორგი აუცილებლად გაგაგებინოთ. ძალოვან სტრუქტურაში მუშაობის და როცა არ გქონდათ ასეთი გამოცდილება, თავში ძალიან ცუდად მოხდა, ჩემ ყურს სუსო უნდა გადაეზღვიაო. მიმართეთ მაინც ერთხელ სუსის ხელმძღვანელს, რომელსაც მაშინ ბატონი ვახტანგ გომელაური იყო სუსის ხელმძღვანელი. თქვენ არ გქონდათ, მაგრამ მას ხომ გქონდა სპეცრაზმელად მუშაობის დიდი გამოცდილება და ეს გამოცდილება და კომპეტენტურობაა დღეს რომ არავის თვალი არ აქვს დათხილი და ამ კაცის თავს ერთი წისქვილის ქვა არ დატრიალებულა, იმდენი აქცია ჩატარდა, მათ შორის შემოჭრის მიზნითაც ამ შენობაში. ხო? თქვენ მიმართეთ ვინმეს ძალოვან სტრუქტურებს, ეს იკითხა ბატონმა გურამა და მე ვაღიარებ, რომ იგივე კითხვა მაქვს. ვის მიმართეთ და ვინ გითხრათ დახმარებაზე უარი თუ ასეთი იყო? რა თქმა უნდა, ყველა სახელმწიფო უწყება, მათ შორის ძალოვანი უწყებები, 20 ივნისის ღამის ღონისძიებაში თავიანთი კომპეტენციის ფარგლებში ყველა ჩართული იყო. რა წერია მაშინ ეს ბრძანებაში? აქ წერია ბრძანებაში, გეგმაში, მხოლოდ თქვენ სისტემაზე და მისადმი დაქვემდებარებული დანაყოფები და 112, რომელიც საჭირო შეიძლება გამხდარიყო. ასევე სახანძრო, რომელიც სისტემაა თქვენი. თქვენი სისტემის მიღმა ამ ბრძანებით არავინ არ არის გათვალისწინებული. შესაბამისად, როგორ მიმართეთ, ვის მიმართეთ, ვის დაურეკეთ და ვინ დაგეხმარათ და ვინ არა. ეს შესაბამისად სუს არ გააჩნია მაშინ, როგორც თქვენ მოიყვანეთ მაგალითი, არ გააჩნია ის ძალები, რომლებიც აქ იყო საჭირო, ისინი ვერ მიიღებდნენ ამ ღონისძიებაში მონაწილეობას, რაც არის მათი კომპეტენცია ინფორმაციით უზრუნველყოფა, ამ ნაწილში, რა თქმა უნდა, ისინი ჩართულები იყვნენ. ვისთან იყავით თქვენ აი რაციაში ვინ ყავდათ ჩართული, იმიტომ რომ ის ქაღალდი ფურცელი, სადაც რაციაში სახმისებს რო ვეძახით, რამდენიმე ფურცელი არის ცარიელი. სახმისების ფურცელი რატოა მნიშვნელოვანი, რომ მე აქ კი არ შეგეკითხებოდით რაციაში ვინ ყავდათ ჩართული მეთქი. აქ იქნებოდა ჩამოწერილი, რომ მაგალითად სახმისში სუსის უფროსი ვახტანგ გომელაურს მინიჭებული აქვს ნომერი 7. ნომერი 7, აბა ეს მითხარი და რაღაცას გეტყოდათ. იყო ასე ჩართული. სუსის უფროს ვახტანგ გომელაურს ჰქონდა თავისი კომპეტენცია, თავისი უფლება მოსილებები, რომლითაც სრულად იყო ჩართული და უზრუნველყოფდა ინფორმაციულ უზრუნველყოფას. იყო ჩართული.
ტელეფონით გიკავშირდებოდათ. ტელეფონით ვიკავშირდებოდა დიახ. მე შესაბამისი უწყებები, ჩემს მოადგილეებს, სუსის მოადგილეები. ერთ გაიხსენებთ, რაც სუსმა მოგცათ და გაიწევს. ძალიან ბევრი რჩევა, რომლებიც ყველა გათვალისწინებული იყო. ეხლა ესე არ მახსოვს. ხო, მე ახლა თქვენ იმდენჯერ თქვით, სხვებს დააბრალეთ ტყილს იძახითო. ასე რბილად ვიტყვი, რომ მე მგონი თქვენ ტყუით, ბატონო გიორგი, სწორედ იმ ჩემი ვიცე-პრემიერობის პოზიციიდან გამომდინარე გეტყვით, რომ თქვენ სამწუხაროდ, ჩვენ და ყველა სამწუხაროდ, მაკო გომურის სამწუხაროდ და სხვა დასახიჩრებული პირების სამწუხაროდ, ვახტანგ გომელაურისგან და სუსისგან არც ერთი რჩევა არ აგიღიათ, თორემ ის კაცი ნამდვილად გეტყოდათ, რომ სპეცრაზმელის ხალხის პირისპირ დაყენება არ შეიძლება. რკინის კედელი არ იდგაო, რო იძახით. ეს რკინის კედელი ციდან ხო არ დაეშვებოდა. ამ გეგმაში უნდა ჩაგეწერათ, თუ ეს გეგმა სპეცოპერაციამდეა ხელმოწერილი. სადაც იქნებოდა სპეცსაშუალებებში, ასევე შესაბამის ფურცელზე, თქვენ ჩემზე კარგად უნდა იცოდეთ, რომელ ფურცელზე, ჩაწერილი, რომ ისატანი იყო ადგილზე რკინის კედლები. თუმცა აქ მანდატურები ბრძანდებიან და შემისწორებენ, რა ქვია იმას ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ღობე რკინის იყო ჯებირი ნამდვილად, რომელიც თან ახლავს პარლამენტს, რაც მე თავი მახსოვს და თქვენ ბავშვობიდანაც გემახსოვრებათ. ეს ჯებირი ყოველთვის იყო თაღებში შემოსასვლელი. არ იყო საკმარისი? მე ხომ არ მოვიტანდი უცხოეთიდან იუსტიციის მინისტრი იღლიაში იმას, რა ქვია, რკინის კედლებს მოგეტანათ რკინის კედლები. ამ ხელა უწყება გქონდათ. ბრძანებაში არ წერია რკინის კედელი და ახლა იძახით რკინის კედელი არ იყო. რაც იყო იმ ჯებირის უკან მაინც დაგეყენებინათ. არ ჩამოგეყვანათ გავრილოვი და სავარძელში არ ჩაგესვათ. და დამთავრდებოდა ყველაფერი. ნუ გაურბიხართ პრობლემას. არაფერს არ გაურბივარ. აბსურდულ საკითხებს რო ეხებით, არ არის ეს აქ პრობლემებზე გარკვევა. ეს აბსურდია. ეს აბსურდია. რატომ არ დაეკითხეთ უფრო კომპეტენტურ პროფესიით, იმიტომ თქვენ ხო არ იყავით ძალოვანი სტრუქტურაში, მუშაობის გამოცდილება არ გქონდათ. ვიღაცა გეტყოდათ, ვინც იცოდა ეს, რომ გაწიეს სპეცრაზმელები ჯებირის უკან და არც ერთს არ შეითრევდა ისა აქციაზე მონაწილე თავის იმაში წიაღში და არ გაჩნდებოდა სიცოცხლის საფრთხე. ესე იგი კითხვა არის ეს, კითხეთ თუ არა ვიღაცას რჩევა, თქვენ იძახით კითხე. მე კიდე ღიად გეუბნებით, რომ ეს არის მტკნარი ტყვილი. თქვენ ახლა იტყუებით, იმიტომ რომ თქვენ წარმოდგენა არა გაქვთ ორ ადამიანს შორის რა საუბარი იყო და რა კითხვებს უსვამდით და რა შეფ. არ მახსოვს მეთქი გეუბნებით ხეცო. ის გახსოვთ შეესაბამისად რო ვიყავით და გომელაური რას გელაპარაკებოდათ ეს შესაბამისად კიდევ ერთხელ გიმეორებთ. ის საკითხით რომელიც ახლა თქვენ დააყენეთ იქ ღობე არსებობდაო. ფოტოებს გამოგიგზავნით როგორი ღობე არსებობდა. და იმის მაგივრად რომ წყარო ამ მძიმე ღამის და ამ მძიმე კრიზისის რა იყო, იმაზე საუბრობდეთ, მე საუბრებით ღობეზე და ზუსტად ისე, როგორც ნაცები იყენებენ მაკო გომურს, ზუსტად ისე იყენებთ თქვენ ახლა მაკო გომურს. მე ამის, თქვენ გონიათ მეშინია. ნაცებთან თქვენ გახართ ბატონო გიორგი და თქვენ თითქოს ისეთი შტაბეშტილება მაქვს, რომ ნაცების კომისიაში ვარ მოსული. ნაცების კომისიაში ვარ მოსული. ნაცების კომისიაში როცა იყავით მოსული ხორავა საქმეზე, ნაკლებად ყინჩად გამოიყურებოდით და ეხლა მოდით ასე გავაკეთოთ რა. ხალხთან თავმჯდომარე, ძალიან გთხოვთ. მე სად როგორ გამოვიყურებოდი და გამოვიყურები? ეს ჩემი საქმეა. მე თქვენთვის შეფასება არ მიგ ჩემი საქმეა. ერთი წუთით. ნუ მაწყვეტინებთ. თქვენ სუსისთვის მე ვამბობ, რომ სიცრუეა, რომ სუსისგან იღებდით რჩევებს. თქვენ ამბობთ, რომ არა, გქონდათ კონკრეტული საუბარი, გთხოვთ, მოგვიყვეთ რა საუბარი გქონდათ და რა რჩევა გაითვალისწინეთ. კონკრეტულად არ მახსოვს, მახსოვს, რომ ინტენსიურ კომუნიკაციაში ვიყავი ბატონ სუსის მაშინდელ ხელმძღვანელთან, განსაკუთრებით ყველა საკითხებზე, განსაკუთრებით იმ საკითხებზე, საინფორმაციო უზრუნველყოფა ქალაქში მიმდინარე პროცესებზე რაც ხდებოდა, რაც იყო მათი პირდაპირი მოვალეობა და კომპეტენცია. მადლობა. კონკრეტულად ჯებირთან დაკავშირებით გქონდათ მათთან ან რეზინის ტყუების გამოყენების თაობაზე სუსთან რაიმე ტიპის კონსულტაცია. რეზინის ტყუების გამოყენებას რომელსაც ასე თქვენ გითხარით, რომ იყო თვით მოგერიების რეჟიმში და ამის წინასწარ განჭრედა პოლიციელმა გადაწყვიტა რისი უფლებაც ჰქონდა. ანუ სუსის ბრალი ეს ვერ იქნება.
წინასწარ და ამას წინასწარ ვერავინ ვერ განიხილავდა. რაც შეეხება პარლამენტის შენობის დაცვას და განლაგებას, დიახ, ეს იყო საკითხი, რომელზეც სხვა უფრო დიდ ჯგუფში მსჯელობდით და მაშინაც მივიღეთ ის გადაწყვეტილება, რომ იმიტომ რომ ის კარები, რასაც ახლა თქვენ ამბობთ, რომ იყო, ეს იყო ჩვეულებრივი ფარატინა ღობე, რომელიც ქალბატონო თავმჯდომარე კიდევ ერთხელ მინდა გაგახსენოთ, რომ ერთხელ შეარღვიეს და შესულები იყვნენ შიგნით. და ამიტომ გეუბნებით, რომ მოგეტანათ ის რკინის კედლები და ეს არ იყო ფარატინა, ამას ვერ გათქმევინებთ, ეს იყო ჩამოსხმული ჯებირები, რომელიც პარლამენტს აქვს ლამის რომ აშენდა იმ დროიდან. არ კმაროდა, მოგეტანათ თქვენ თვითონ. კულტურის სამინისტრო ხო ვერ მოიტანდა ან და სპორტის მინისტრი. სანამ უნდა მოგვეტანა ის რაც არსებობდა, მანამდე იდგა იქ პოლიცია და მაშინ დაიწყო ის ესკალაცია, რომელიც დაიწყო. კიდევ კარგი რომ სუს არ ბრალდება ის რომ არ მოგიტანათ კედლები და ასე შემდეგ. კარგი. ბატონი გურამი, ბატონი სოზარი ელოდება დიდი ხანია უკვე თავის რიგს და ბატონი ილია. ბატონო გიორგი, მიუხედავად იმისა, რომ თქვენ არ გსიამოვნებთ კომისიის წევრების მიერ დასმული კითხვები, რა ვქნათ, მოგიწევთ პასუხების გაცემა, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს აქ ისეთი კითხვები, რომელზეც